მერმა საერთოდ არ მიგვიღო, გულთან არ მიიტანა, როგორ არ შეიძლება რაიონის ადამიანი მოვიდეს მოხუც ქალი და არ შეუშვა და არ დაელაპარაკო. მე ესეთი რაღაც არ მინახია. ხო შეიძლება მე ხარ და ორი სიტყვა გამოხვიდე და უთხრა რომ ქალბატონო არ მაგ ბიუჟეტი ეს მაინც ეთქვა. კარები არ გაგვიღო, არ შეგვიშვა, დაიმალა. ფაქტიურად მაგას ჰქვია დამალვა. 48 წელი აქ ცხოვრობს. ეს მადგილი იყო საერთოდ ჭაობიანი მხარი, აქ წყალი გამოდიოდა კედელშიც, მაგრამ ვისაც მიმართეს, რასაც მიმართეს, ხო იცი, დროინდელი მოჭირდათ მეურნეობაში, კოლხოში, ხან ფერმაში, ხან სათხანსად იმუშავეს, ძლიერ ვითომ შეაკეთეს. იმდენ მისი ნიცით არის ნაშენები ეს ახლი, ეხლა არ არის ვერ ვიტყვი ცემენტი და რკინაბიტონით, მაგრამ ნუ გაუძლო, მაგრამ რამდენს გაუძლებდა ესა წყალი. ეხლა მთლად რო ავედით, მთლად უარესი, უარესად მიმართეთ, რამდენჯერ მიმართეთ. არჩევნებზე მოვიდონე კი, მოგცემთ მასალას, მოგცემთ არას, მოგცემთ იმას, არავინ არაფრის მომცემი არ იყო, სანამ ამ მდგომარეობამდე არ მივიდა სახ. მივიდა და დღეს ავედით და მთლად უარესი, უბრო გამოგვლანძღეს. ამ ხნის ქალს ეუბნებიან, წალკაში მოგცემთო სახსაო, წალკაში წავა ამ ხნის ქალი, ყურთარეს მის მხედველობა უჭირს, გამოლანძღეს, ეს არაფრის საშუალება არ არის. ვერცახს ვერავინ ვერ გაგიშენებს ესეთი მომენტი, მაგრამ ხო შეიძლება მოგცენ ან ცემენტი, ან შიფერი, ან მასალა ელემენტარულად, რომ სახლი რომ რაღაცა გააკეთო, ან ქოხი გააკეთო, ხო გინდა მასალა რომ დახო, აი ამ მასალით რამე გაკეთდება? ან წყალმა უნდა წაგლეკოს, ან ცეცხლი უნდა გაგიჟა, ან მიწის რომ საერთოდ უნდა დაგანგრიოს, რომ რაღაცა 20 შიფერი მოგცენ და დაამთავრონ. ეს არის ადიგენის დახმარება.